შეპესე ბურჯის ქონების ახალი მესაკუთრის შეპესე გამას მოთხოვნის საფუძველზე საჩხერის ავტოფარეხიდან ახსრულების ბიუროს თანამშრომლებმა 19 ერთეულის სხვადასხვა ტიპის ავტომანქანა წაიყვანეს. ბურჯის კუთვნილ ავტოფარეხში დასაქმებული 50-მდე საჩხერელი უსამსახურო დარჩა. კომპანიის ქონება აუქციონზე 2 აგვისტოს დაახლოებით 8.7 მილიონ დოლარად გაიყიდა. ქონების ახალი მესაკუთრის შესახებ კი მხოლოდ 3 დღის წინ გახდა ცნობილი. მანქანები უნდა გადავიყვანოთ ჩემზენს, შეპესე გამას უნდა გადავაბოროთ მანქანები, მისი კუთვნილი მანქანა. ანუ შეპესე გამა არის ახალი მეპატრონე? დიახ, მეპატრონე. სახელგვარი თვითონ ფლობელის თუ შეიძლება რომ გითხრათ? არის, შეპესე გამა არის თვითონ ფლობელი, მეტი სახელგვარი რაღაც. ბურჯის კუთვნილი ავტომანქანები მეყავს 3.19 ერთეული ზარფოფნაში, დანარჩენები ვერ არის ისე რომ თავის სulit ჩავედონ თბილისში და არ ვიცი რას მოახერხებენ. მუშაობდი. ძოლად და აღმოჩნდი ეხლა ისეთ სიტუაციაში, რომ უკვე უმუშევარი მქვია. აქედან გამომდინარე, ჩემი ოჯახი უკვე შიმშილობს.